მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასე თემაზე. რა მოიჩქარეს თქვენკენ? აი შეიძლება წუთი წუთზედაც. შეიძლება დღესვე მოხდეს ეს ყველაფერი. შეიძლება ეხლა გაიგოთ. აი ძალიან, ძალიან კარგი ამბავი. რა მოიჩქარეს თქვენკენ? რასაჩუქარი აქვს თქვენთვის სამყაროს? რასაჩუქარი აქვს თქვენთვის სამყაროს? აბა ნახოთ. რასაჩუქარი აქვს თქვენთვის სამყაროს? აი ამ შვენიერი მანტრას ფონზე ხედავთ ალბათ ხო, როგორი ენერგიების მოძრაობა ჩანს სამყაროდან. ის მადლი და მოდის ჩვენკენა ეს ენერგია, ჩვენ გვიგზავნის ბუდა ამ ენერგიას, ყველა შეგვეწიოს კოსმიური ეს ღვთიური ენერგია და ჩვენთვის მოეტანოს ბედნიერება, ჩემთვის, თქვენთვის. და რა მოიჩქარის თქვენკენ თქვენ ცხოვრებაში? ნახოთ აბა რა მოიჩქარეს თქვენკენ, რა მოიჩქარეს თქვენ ცხოვრებაში? ფინანსური კეთილდღეობა გამოჩნდა, პირად ურთიერთობაში სიხარული გამოჩნდა, ერთი წამით აგიხსნით ყველაფერს თანდათანობით. ენერგია, კოსმიური ენერგია, ძალიან დიდი ენერგია, რომელიც დაკავშირებულია, ნახეთ, ქორწინებასთან, დაოჯახებასთან, სიყვარულთან, რომანტიულ ურთიერთობასთან, პირად საკითხების მოგვარებასთან, ურთიერთობის აღდგენასთან, ოჯახების აღდგენასთან. აი ნახეთ, თქვენი კმაყოფილება რომანტიულ ურთიერთობებთან დაკავშირებით. ექვსიანი კვერთხები, ექვსიანი ჯვარი, ეს არის საღამოს გზა. აბა ვნახოთ საღამოს გზაზე რა გელოდებათ. რაღაცა კარგი ამბავი, რომელიც აი ძალიან სასიამოვნოდ. აი ნახეთ საღამოს გზაზე, შეიძლება დღესაც კი მოხდეს ეს. არაჩვეულებრივი კარგი ამბავი მოიჩქარეს თქვენკენ. უნდა გაჩვენოთ აი ესეთნაირად. არაჩვეულებრივი კარგი ამბავი, დიდი სიხარული. დიდი სიხარული მოიჩქარეს თქვენკენ, თავბრუდამხვევი სიხარული. კიდევ აბარეები ჩანს აქ. ორი კარტი ამოვიდა, ცხრიანის კვერთხები და შვიდიანის მონეტები. რაღაც გრძელვადიანი მოლოდინი გაქვთ თქვენ, რომ აი ფინანსებთან დაკავშირებით, ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით ჩანს მატერიალური კმაყოფილება. ამასაც საღამოს გზაზე გაიგებთ. აი ძალიან მალე, ძალიან მალე. აი ნახეთ შვიდიანის თასები, შვიდიანის გულები. ექვსიანის გულები. ის გზაზე ჩანს რომანტიული შეხვედრა. აი ნახეთ თქვენი შეხვედრა, რომანტიული შეხვედრა, ორი ადამიანის სასიყვარულო შეხვედრა დღის გზაზე. ხუთიანის კვერთხები, დამთავრდა თქვენი კონფლიქტური ურთიერთობა, რომელიც ცვლის, აი რომელსაც ცვლის მიზნის მიღწევა. და იცით რა, თქვენ ამ მიზანს ახსებთ თქვენი ძალის ხმებით, თქვენი მონდომებით. მოკლედ ასეთი სიტუაცია, კარგი სიტუაცია. და ვნახოთ ახლა იმედი გაქვთ, რვიანის კვერთხები, თქვენი ძალის ხმევა გამოიღებს შედეგს და ეს თქვენ ამოხვედით აქ. დასაოჯახებელი ქალბატონი, შვიდიანის კვერთხები, მონდომება და პრობლემების გადალახვა,
ვინ არის ეს ქალბატონი, ჯვარი, შავგვრემანი ქალბატონი, დაოჯახებული ან ქორწინებაში ნამყოფი, რომელიც გვერდით გიდგათ და გეხმარებათ. კაროლის გული აქ ჩანს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც გვერდით გიდგათ და გეხმარებათ ფინანსურად. ან შეიძლება იყოს ეს მამაკაცი, რომელიც აი რომელთანაც შეგიძლიათ თქვენ ილაპარაკოთ, მოგისმენთ ის პიროვნება, მოგცემთ რჩევებს, აი ძალიან კარგი რჩევები, ძალიან კარგი საუბრები გაქვთ ამ პიროვნებასთან. აი ორი კაროლი ერთად ამოვიდა. ორი კაროლი. იცით, მამაკაცების მხრიდან თქვენ გაქვთ პატივისცემა. ძალიან ისეთი პატივისცემა. ეს არ არის ახლო ინტიმური ურთიერთობა, ეს არის უბრალოდ ურთიერთ პატივისცემა. გაქვთ პატივს ქცემენ როგორც ქალბატონს. შემდეგ ნახოთ, აბა ოშო ძენ ტაროსაც შევეკითხები. ოშო ძენ ტაროსაც კატის მიხედვით მოიჩქარეთ თქვენკენ ძალიან დიდი სიხარული, როგორც გითხარით საღამოს გზაზე, აი საღამოს გზა ჩანს და თავბრუ დამხვევის სიხარული. აი ნახეთ, თავბრუ დამხვევის სიხარული. ეხლა შევეკითხები ოშო ძენ ტაროსაც. ეს შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ესეთნაირად. ეხლა ვნახოთ ოშო ძენ ტარო რა სიტყვის. ოშო ძენ ტაროა თქვენ წინაშე და ვნახოთ რა დიდი სიხარული, აი რა სიხარული მოვარდება თქვენთან უახლოეს დღეებში. შეიძლება დღესაც, შეიძლება წუთი წუთზე. აი ახლა რომ მოვრჩები აი ამ გაშლას, შეიძლება დაიგოთ კიდევაც უცხოდ აი ეს ამბავი. გმადლობთ რომ მიყურებთ და მისმენთ. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია და დარჩით ბოლომდე. ესე იგი ოშო ძენ ტაროსგან რა სიხარული მოიჩქარეს თქვენკენ უახლოეს დღეებში, შეიძლება დღესაც. რაღაც ტრანსფორმაცია, წარსულში რჩება რაღაც მტკივნეული, რაღაც წარუმატებლობა თქვენი და აი ნახეთ ტოტალური ენერგიების მოძღვავებას იგრძნობთ უახლოეს დღეებში. ბორკილებიც გაიხსნება და წინააღმდეგობებიც მოიხსნება ყველაფერი. თქვენი დამწუხრება, თქვენი მწუხარება უბრალოდ და თქვენი უიმედობა წარსულში ჩაბარდება და ნახეთ აი ჩანს პირველ წყარო, ანუ ჩვენ როცა მოვევლინებით ხოლმე ქვეყანას, აი როცა თავდაპირველად ადამიანი რომ მოევლინება ქვეყანას, მას აქვს სუფთა ენერგეტიკა, აბსოლუტურად სუფთა ენერგეტიკა. მერე ცხოვრების მანძილზე, ნუ რაღაც ეს პრობლემები და ეს ყველაფერი, წინააღმდეგობები მოქმედებს ჩვენი ბიოველის სისუფთავეზე. თქვენ გიბრუნდებათ აი საწყისი ენერგეტიკა, რომელიც ჰქონდათ თავიდან. თქვენ შეგიძლიათ სუფთა ფურცლიდან დაიწყოთ თქვენი ცხოვრება. და რაგელოდებათ, როგორც წინა დასტაში ამოვიდა, ისე აქაც ნახეთ. მინდა გავანათო ძალიან კარგად, ისეთი სიუხვია, ბედნიერება ამ არკანში იგრძნობა და ჩანს. ნახეთ, ეს ორი არკანი მეტყველებს თქვენს ბედნიერ უახლოეს დღეებზე. თქვენი სილაღე და ღვთის მადლი, რომელიც გადმოდის თქვენზე. წარმატება, სილაღე ყველა სფეროში, როგორც ფინანსურ სფეროში, ასევე პირად საკითხებში. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ, რომ ამ პროგრამამ იმუშავოს თქვენს მომავალზე, ისე როგორც აი ამ არკანებზია გამოსახული. შეგიძლიათ აგრეთვე მედიტაცია ჩაატაროთ თითოეულ არკანზე. ჩაურმავდით და აკვირდით რა არის გამოსახული და თქვენი თავი წარმოიდგინეთ აი ამ სიუხვეში. ამაზე მაგათაც სიუხვეა. აქაც დიდი სიხარული. შეგიძლიათ ასეთნაირად იმუშაოთ აი ამ ორ არკანზე. არკანი არის ნიშნავს რაღაც საიდუმლოს მატარებელს. თითოეული არკანი შეიცავს გარკვეულ ინფორმაციას, გარკვეულ საიდუმლოს, ხო? აი ახლა ეს ორი არკანი წარმოადგენს ერთგვარ პროგრამას.
ესეთნაირად შემოკარგებო მშვენიერი ინფორმაცია თქვენთვის, გამოიყენეთ ეს პროგრამა, ამუშავეთ და მოირგეთ, ასე ვთქვათ, მოირგეთ. თუ ვთქვათ, რამე გაქვთ გადასაწყვეტი, რამე პრობლემა ან რაღაცა სიტუაცია გაქვთ მოსაგვარებელი, მოახდინეთ მედიტაცია აი ამ არგანებზე და წარმოიდგინეთ თქვენი თავი უკვე გამარჯვებული აი ამ სიტუაციაში. წარმოიდგინეთ, რომ ეს სიტუაცია თქვენზეა მორგებული, გესმით, აი რაღაცა ისეთი შეგრძნებით განეწყვეთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ ეს სიტუაცია იქნება თქვენი ინტერესების მიხედვით, რომ ესა თუ ის მოვლენა განვითარდება თქვენი ინტერესების მიხედვით, ესა თუ ის ადამიანი იქნება თქვენს მიმართ სიმპათიით განწყობილი, ყურადღებით განწყობილი, გულისხმიერად განწყობილი, გესმით? აი თქვენც რომ ასე განიწყობით ამ სიტუაციების და იმ კონკრეტული ადამიანების მიმართ, აუცილებლად სიტუაციებიც ისე განვითარდება, როგორც თქვენ გაგეხარდებათ. ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. მე თქვენ გასწავლით უბრალოდ აი ეს როგორი ხრიკია, ხრიკი, როგორ მოირგოთ ესა თუ ის სიტუაცია თქვენს ინტერესებზე. ეს ნამდვილად ჭრის, ეს ნამდვილად მშვენიერი ხერხია და ეს ბევრმა არ იცის. და თქვენ უნდა იყოთ ასეთი, როიყვან ასეთი მეთოდებით, თუ განაგრძობთ თქვენ ცხოვრებას, იქნებით წარმატებული, წარმატება გექნებათ გარანტირებული ნებისმიერ სფეროში. იყავით მოსიყვარული, იყავით მიმტევებელი, იყავით მომთბენი და იყავით გამტარი. იცით, როგორ ასნიშნავს ახლა ეს გამტარი? მაგალითად, ნეგატიური რაღაცა სიტუაცია მოგიახლოვდათ, დაგიდგათ, ხო? აი იგნორი გაუკეთეთ. იგნორი გაუკეთეთ და სხვა რამეზე იფიქრეთ. ან საერთოდ გაშორდით იმ სიტუაციას, გესმით? გაშორდით იმ სიტუაციაზე და აღარ იფიქროთ. აი ასე ხდება გატარება, ასე ვთქვათ. გატარება, აი ხო არის ახლა რაღაც ძალიან ისე მოდაში, გაატარე, გაატარე. ხო, პრინციპში ეს არის. გაატარეთ. და დაიმუხტეთ უფრო პოზიტიური ენერგიით, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ასეც იქნება. ღმერთმა ინებოს. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ თქვენთვის, პირადად თქვენთვის. შევადგინოთ პროგრამა და გექნებათ შენახული ის პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენი წარმატებისთვის ყველანაირ სფეროში, რაშიც გაინტერესებთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააცკაბეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს სამყაროს, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გმადლობთ, რომ მიყურეთ, გმადლობთ, რომ მისმინეთ. მინდა გესურვოს ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.